აი ეს ღვინო სულ ამოიშლო და ცოტა ზეთი დავამატე, რომ ამან დაიწყოს დაბრაწვა ზეთში უკვე რა. და ცოტა ხანსაც ვაცვი ამას ზეთში, კარგად რომ მოიბრაწოს. ჭვენი აღარ აქვს. მერე ხალხს დავუშვებ და ისე გადაიღე რომ ესე საჩანდეს. მეც და ესე ცოტა უკან გადი. ხო? ხალხს რო დავაყრე. ხალხი თავის წვენს გაუშვებს და ხელმეორე სიცოცხლეს შესძენს და ეს ყველაფერი შეიწოვება და იქნება ძალიან მაგარი. მოდი აჩვენე როგორ უნდა იყოს. ნუ აი მე ცოტა კი დამეწვა, მაგრამ რა უყვა. ცეცხლზე რთული არის ამისი გაკონტროლება, ასე რომ არ მოცივიდეთ ხოლმე აი ამას. უფრო გემრიელი იქნება. აი ახლა მერე ხალხს დავაყრე და გაჩვენებთ. და მოკლედ, ნახეთ. აი ეს ჯიგარი გახდა აი ამ ფერი. ჯიგრულად ჯიგრული საჭმელია. და აი ამას ეხლა ის ოთხი ცალი თავი ხახვი ალყა-აყლა დაჭილი. ბატონო დავით, რას ჩალიჩო? ხახვს. აი ესე და მერე ჯოხით ჯოხით თუ მოიტანე ეს ნახე. ხო სულ გადათეთრდა. ჯოხით ან კოვზით რაღაცით